Коронавирусის შემთხვევები ქვეყანაში ისევ 4-ნიშნა რიცხვით იზრდება. Ბოლო 24 საათში ინფექცია 4734 ადამიანს დაუდგინდა. Ვირუსს კიდევ 38 ადამიანი ემსხვერპლა. Სულ გარდაცვლილია 1614 პაციენტი. Ინფიცირების შემთხვევათა საერთო რიცხვი კი ამ დროისთვის 174383 შეადგენს. COVID-19-ს კიდევ ერთი ექიმი ემსხვერპლა. 63 წლის ტრავმატოლოგი შოთა ბერიძე წლების განმავლობაში ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში მუშაობდა. Ნარში 6 დეკემბერს COVID სასტუმროდან გადაიყვანეს. Ექიმს გულის თამდები დაავადება ჰქონდა, რის გამოც კორონავირუსმა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დაამძიმა. Ექიმების ინფორმაციით, შოთა ბერიძეს ფილტვის 45%-იანი დაზიანება და ორმხრივი პნევმონია ჰქონდა. აჭარაში საერთო ჯამში კორონავირუსით სამედიცინო სფეროს 8 წარმომადგენელია გარდაცვლილი. Კიდევ ერთი შესანიშნავი ადამიანი დააკლდა რესპუბლიკური საავადმყოფოს გუნდს, რაც რომელსაც არ მიუტოვებია პაციენტი არასდროს გაჭირვების ჟამს და რა ვიცი, ყველანაირად გვერდში გვედგა და სამწუხაროდ დღეს ასე წარსულში ლაპარაკობ მასზე. გაუკეთეთ კომპიუტერული ტომოგრაფია, სადაც აღმოჩნდა 45%-იანი დაზიანება, ორმხრივი პნევმონია აღინიშნებოდა, მოთავსებული იყო ინტენსიურ პალატაში. მიმდინარეობდა მკურნალობა და ფილტვების შეშურების ფონზე გუშინ სამწუხაროდ გადაყვანილი იქნა მართვით სუნთქვაზე და ჩადარებული ღონისძიების მიუხედავად არ მოხერხდა მისი მდგომარეობიდან გამოყვანა. ჰყავს 199 COVID ინფიცირებული პაციენტი, აქედან 51 პაციენტი იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში, 11 პაციენტი არის მართვით სუნთქვაზე და მათი მდგომარეობა როგორც კრიტიკული ისე ფასდება. კორონავირუსს 56 წლის მამაკაცი ემსხვერპლა ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში. მამაკაცს თამდევი დაავადებები ჰქონდა, რის გამოც მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ამ ეტაპზე კლინიკაში 79 COVID პაციენტი მკურნალობს, მათგან 4-ის მდგომარეობა მძიმეა. COVID-19-ს 5 ადამიანი ემსხვერპლა სამეგრელოშიც. 60 და 61 წლის პაციენტები რუხის COVID მიმღებ ცენტრში მკურნალობდნენ. მათ თამდევი დაავადებები ჰქონდათ. Ერთი ინფიცირებული კი ზუგდიდის რეფერალურ ჰოსპიტალში გარდაიცვალა. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტი არის 1147 პირი, მათ შორის თბილისში 537, აჭარაში 159, ხოლო იმერეთში 257. მძიმე პაციენტებიდან მართვით ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 406 პირი. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში 21000-მდე ტესტი გაკეთდა. ყველაზე მეტი დღიური შემთხვევა ისევ დედაქალაქში ფიქსირდება. გასულ დღეღამეში კორონავირუსზე დადებითი პასუხი მხოლოდ თბილისში 1627-მა პაციენტმა მიიღო. კორონავირუსის შემთხვევები რეგიონებშიც რეკორდულად იმატებს. მზარდია ვირუსისგან განკურნებულთა რიცხვით. 24 საათში ინფექცია 3895-მა პირმა დაამარცხა, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 155287-მდე. აჭარაში 499, იმერეთში 823, ქვემო ქართლში 372, შიდა ქართლში 381, გურიაში 93, სამეგრელო ზემო სვანეთში 367, კახეთში 328, მცხეთა-მთიანეთში 143, სამცხე-ჯავახეთში 73, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 18 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა გვაქვს 27456. მათ შორის 6900 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოებში, მათგან თბილისის კლინიკებში გადანაწილებულია 3025 პირი, აჭარაში 998, ხოლო იმერეთში 1325. რთული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ოკუპირებულ რეგიონებშიც. გასულ დღეღამეში COVID-19 100-მდე ადამიანს დაუფიქსირდა ოკუპირებულ აფხაზეთში, რითიც ინფიცირების საერთო მაჩვენებელი 6717-მდე გაიზარდა. მათგან 92 პაციენტი დაიღუპა, 4966 კი განიკურნა. კორონავირუსის შემთხვევების რეკორდული ზრდის გამო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მოქალაქეებს დღესასწაულების დროს ყველა სავალდებულო წესის დაცვისკენ მოუწოდებს. ბრიტანეთის შემდეგ კორონავირუსზე ვაქცინაციას იწყებს შეერთებული შტატებიც. თეთრ სახლში გამართულ ღონისძიებაზე პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც კორონავირუსის ვაქცინაზე წვდომის პრიორიტეტი პირველ რიგში შტატების მოქალაქეებს ექნებათ.